ახლა შევეხოთ უზნაძის მოღვაწეობას, უკვე სამეცნიერო მოღვაწეობას, ოღონდ არა ფსიქოლოგიაში, სხვა მეცნიერებებში. როგორც უკვე ვახსენე, უზნაძეს ისტორიკოსის დიპლომი ჰქონდა და მან, ესე იგი, შესაბამისად ისტორიას ასწავლიდა და გამოსცა კიდევაც ახალმძღვანელოები ძველი მსოფლიოს ისტორიაზე. გარდა ამისა, ის მოღვაწეობდა ფილოსოფიასა და პედაგოგიკაში. Ну, გასაკვირი არ არის, რომ ის ფილოსოფიაში მოღვაწეობდა, როგორც მოგახსენეთ, მან ფილოსოფიის ფაკულტეტი დაამთავრა. Და შესაბამისად საკმაოდ დიდი რაოდენობით შრომები აქვს გამოცემული, ფილოსოფიური შრომები, რომლებიც მოგვიანებით ორ ტომად შეიკრა და არსებობს სწორედ ესეთი გამოცემული ორი ტომი უზნაძის ფილოსოფიური შრომები. 1909 წელს მან დისერტაცია დაიცვა ფილოსოფიაში, ეს გახლავთ რუსი ფილოსოფოსის ვლადიმერ სალავიოვის ფილოსოფიური მოძღვრების შესახებ არის მისი დისერტაცია. ეს საინტერესოა საკმაოდ, ეს ნაშრომი, ერთის მხრივ იმის გამო, რომ თვითონ სალავიოვი 1900 წელს გარდაიცვალა და შესაბამისად საკმაოდ ცხელ კვალზე დაიწერა ეს დისერტაცია და ეს იყო პირველი იმ დროისათვის პირველი სერიოზული ნაშრომი, სადაც განხილული იყო სალავიოვის ფილოსოფია. Და გარდა ამისა საინტერესოა თვითონ უზნაძის შემოქმედების კუთხით იმ თვალსაზრით, რომ უზნაძემ ყურადღება მიაქცია არაცნობიერის ფენომენს და პირველად აი ამ ნაშრომში საუბრობს არაცნობიერის შესახებ. არაცნობიერის ფენომენის შესახებ თქვენ მოისმენდით ფროიდის ლექციიდან და იცით, თქვენ წარმოდგენა გაქვთ, რას ნიშნავს ეს. თუმცა ამავე დროს უნდა აღვნიშნო, რომ მანამდე, როდესაც ის ჯერ კიდევ სტუდენტი იყო, 1907 წელს უზნაძე დააჯილდოვეს სპეციალური პრიზით, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო სტუდენტი, რომელმაც გააკეთა ნაშრომი ლაიბნიცის ფილოსოფიაზე, ეს გახლავთ ცნობილი გერმანელი ფილოსოფოსი, ძალიან მნიშვნელოვანი, არა მარტო ფილოსოფოსი, მათემატიკაში ძალიან დიდი წვლილი ჰქონდა ამ ადამიანს და პარალელურად მას ფსიქოლოგიური საკითხებიც აინტერესებდა და სწორედ აი ამ ფსიქოლოგიურ საკითხებზე განსაკუთრებით აკეთებდა აქცენტს, ამახვილებდა ყურადღებას უზნაძე. შემდგომში მას ჰქონდა შრომა ასევე ანრი ბერგსონზე, ეს გახლავთ ფრანგი ფილოსოფოსი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ უზნაძის თანამედროვე იყო. ცალკე ტომად არის სწორედ აი უზნაძის ფილოსოფიურ შრომებში ბერგსონის ნაშრომები გამოცემული. Და გარდა ამისა, ის მუშაობდა ისეთ საკითხებზე, როგორიც არის, ვთქვათ, ომის ფილოსოფია. ასევე აინტერესებდა პოეზია, პოეზიის ფილოსოფიაში მუშაობდა, ზოგადად ხელოვნების საკითხებზე მუშაობდა და მათ შორის მუშაობდა ქართველ პოეტებზე, მაგალითად ბარათაშვილი, ჭავჭავაძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უზნაძის ფილოსოფიურ მემკვიდრეობაზე მეც აღარ შევჩერდები. ახლა ვისაუბროთ მის პედაგოგიურ მემკვიდრეობაზე. პედაგოგიკას ახლა ამჟამად განათლების მეცნიერებებს უწოდებთ. თავის დროზე, ესე იგი, როგორც გითხარით, უზნაძესთვის პედაგოგიკა ერთდროულად იყო, ესე ვთქვათ, მეცნიერებაც და პრაქტიკაც, იმიტომ რომ თვითონ ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას. ქუთაისში ასწავლიდა ერთდროულად სამ სკოლაში და შემდეგ მეოთხე სკოლა, ქალთა სკოლა სინათლე თვითონ დააარსა. გარდა ამისა, შემდგომ უმაღლესში ასწავლიდა, ასე რომ მთელი ცხოვრება ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას და პარალელურად მას ჰქონდა შრომები პედაგოგიურ საკითხებზე. მისი შრომები შეიძლება ითქვას ორ ნაწილად შეიძლება გაიყოს. ერთი, ეს გახლავთ თავად, ვთქვათ, ფსიქოლოგიური კუთხით, უფრო პედაგოგიკა ფსიქოლოგიური კუთხით და განათლების მეცნიერება ფსიქოლოგიური კუთხით და მეორე ადმინისტრირების კუთხით. რა იგულისხმება ამაში? განათლების მეცნიერება ადმინისტრირების კუთხით ნიშნავს იმას, როდესაც განათლების მეცნიერება საუბრობს იმაზე, როგორ უნდა ვასწავლოთ, როგორ უნდა იყოს აწყობილი სასწავლო პროცესი, როგორ უნდა იყოს აწყობილი სკოლა. ეს ამ საკითხზე უზნაძეს თავისი მოსაზრებები გააჩნდა, მაგალითად ერთ-ერთი მისი მოსაზრება გახდა ის, რომ სკოლაში უნდა არსებობდეს თვითმმართველობა და სკოლას უნდა მართავდეს თვითმმართველობა. როგორი უნდა იყოს მიმართება მოსწავლესა და თვითმმართველობას შორის, თქვათ, და ასე შემდეგ. ეს იდეები არის, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ინოვაციური იმ პერიოდში, იმიტომ რომ თვითმმართველობის შესახებ ჩვენ ალბათ პირველად სადღაც ერთი 10 წლის წინ გავიგეთ, მაშინ როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს თავიდან ამაზე მუშაობა და შემდგომ შემოვიდა და დაინერგა უკვე განათლების სისტემაში, ეს თქვათ სკოლების თვითმმართველობა, თქვათ არჩევითობა დირექტორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იდეები უზნაძეს ჰქონდა ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში.
შემდგომ, ასე ვთქვათ, მეორე მხარე მისი, ეს გახლდათ, როგორც გითხარით, უზნაძე როგორც ფსიქოლოგი, რას ფიქრობდა იმის შესახებ, როგორ ვითარდება ადამიანი, როგორ ვითარდება ბავშვი, როგორ ვითარდება მოსწავლე, აქ იგულისხმება, როგორ ვითარდება ის კოგნიტურად და ემოციურად, მისი კოგნიტური უნარები და ემოციური უნარები როგორ ვითარდება და შესაბამისად ამას როგორ უნდა მოვარგოთ განათლების სისტემა. აი აქ უზნაძეს, ანუ შეიძლება ითქვას, რომ აი განათლების ფსიქოლოგიაში ძალიან სერიოზული ღვაწლი მიუძღვის, ძალიან სერიოზული და საინტერესო ნაშრომები აქვს. და მაგალითად ერთ-ერთი მისი ამ ნაშრომებში თქვათ რაღაც მოსაზრებები აქვს, რა თქმა უნდა გამოთქმული, თქვათ ერთ-ერთი მისი მოსაზრება გახლავთ თამაშის შესახებ. შეიძლება ითქვას, უზნაძეს აქვს შემუშავებული თამაშის თეორია, რომელიც ძალიან საინტერესოა და განსხვავებულია, ვთქვათ, მისი პერიოდის ცნობილი რუსი ფსიქოლოგისაგან, რომელიც ასევე საბჭოთა ფსიქოლოგად მოიაზრებოდა, ვიგოცკისაგან, რომელსაც ასევე აქვს მოსაზრებები თამაშთან დაკავშირებით. და დღესაც შეიძლება ითქვას, რომ ეს ორი ხაზი თამაშთან დაკავშირებით დღევანდელ ფსიქოლოგიაშიც სწორედ ამ ორ ხაზად ვითარდება. ანუ რას ნიშნავს ეს, თქვათ, ვიგოცკის მიაჩნდა, რომ თამაში არის იმისთვის, რომ ადამიანი განვითარდეს და თამაშის გზით ადამიანმა უნდა ისწავლოს აუცილებლად და სიახლეები, უნდა შევიდეს და ის უნდა წინ წავიდეს ყოველთვის, და უზნაძეს მიაჩნდა, რომ თამაში, რა თქმა უნდა, არის განვითარების ერთ-ერთი საფუძველი, მაგრამ თამაში არის ზოგადი ტენდენციის, ფუნქციების ტენდენციის გამოვლენა, ანუ ადამიანს ახასიათებს ფუნქციების ტენდენცია, შესაბამისად ბავშვს გარკვეულ ასაკში აქვს ეს ფუნქციების ტენდენცია და ეს ტენდენციის გამოვლენაა სწორედ თამაში და არ არის აუცილებელი, რომ ყველანაირი თამაში იყოს განმავითარებელი და ყველანაირ თამაში ჩავერთოთ და ბავშვი რაღაც მიმართულებით წავმართოთ. როგორც გითხარით, ეს საკითხები დღესაც აქტუალურია ფსიქოლოგიაში და განათლების მეცნიერებაში. შემდგომ მას ასევე მიაჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია განვითარდეს ადამიანი ნელ-ნელა დამოუკიდებლობის გზით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას შეუმუშავდეს და განუვითარდეს კრიტიკული აზროვნება და ყველანაირად ცდილობდა თვითონ, როდესაც იყო მასწავლებელი და როდესაც იყო სკოლის დირექტორი, თვითონ ყველანაირად ცდილობდა, რომ ხელი შეეწყო კრიტიკული აზროვნების განვითარებისათვის მოსწავლეებში. ინიციატივა, დამოუკიდებლობა, როგორც გითხარით, ის ფაქტი, რომ თქვათ, მოსწავლე რაღაცას გააკრიტიკებდა, მიმართავდა თვითმართველობას თუ რაღაცა არ მოეწონებოდა, ანუ მას ხმა ჰქონდა, მოსწავლეს ჰქონდა ხმა, მოსწავლე იყო დამოუკიდებელი სუბიექტი, რომელსაც პატივს სცემდნენ. აი ეს იდეებიც, აბსოლუტურად მისაღები იდეები დღეს ასევე მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით დასაფასებელია, რომ სწორედ იმ პერიოდში უზნაძეს ჰქონდა ეს იდეები და ცდილობდა, რომ ეს იდეები განევითარებინა. როგორც გითხარით, აი ამ პერიოდში მას ჰქონდა გამოცემული უკვე ნაშრომები სწორედ განათლების სფეროში, მაგალითად ექსპერიმენტული პედაგოგიკა, რუსულ ენაზე გამოსცა წიგნი საშუალო სკოლის ორგანიზაცია, სადაც როგორც გითხარით, სწორედ ეს იდეები ჰქონდა, როგორი უნდა იყოს თვითმართველობა და ასე შემდეგ. შემდეგ მან უფრო მოგვიანებით გამოსცა წიგნი ბავშვის ფსიქოლოგია, ასევე ჰქონდა ნაშრომი პედოლოგია, რომელიც 1923 წელს გამოვიდა და რომელიც შემდგომში აიკრძალა საბჭოთა კავშირში, როგორც ადრე გამოგახსენეთ, ბურჟუაზიული რაღაც დასავლური მეცნიერების გადმონაშთი და ის რაღაც როგორც რაღაცა უხირსი მეცნიერება საბჭოთა კავშირისათვის და საბჭოთა იდეოლოგიისათვის.